ჩვენ გვინდა რომ ახალგაზრდა პედაგოგი შევიდეს ამ სკოლაში, ჩვენ დავამატებთ საათებს და ეს იქნება ორი პედაგოგის მიერ ერთად ჩატარებული გაკვეთილი. ანუ გამოცდილი პედაგოგი, მათემატიკოსი ამ შემთხვევაში, ან ფილოლოგი, ან ისტორიკოსი და დამწყები პედაგოგი ამ შემთხვევაში, ახალ დამთავრებული სტუდენტი, ასე ვთქვათ, გუშინდელი სტუდენტი, ერთად ჩაატარებენ გაკვეთილებს რაღაც პერიოდში. ჩვენ ვაპირებთ, რომ ამ დამწყებ პედაგოგებს, ვისაც მაღალი შედეგები ექნებათ უმაღლესში, სადაც სწავლობდნენ, თავისი საათები მიცეთ, ასე ვთქვათ, და მიცეთ საშუალება, რომ სკოლებში შევიდნენ და დაიწყონ მუშაობა.